Şentan erta derti var o şeno nahe Քեյսի Տանու քրխու Արա չէ ես իմս խելս արդա դեպս այն Լուկաս რა շանսի არა ნუ არ თუ აიძულებ მე მაგრამ ეგრო დანაშაულის დაფარვა არ იცის და ცუდია რომ არის ოჩი ხომ არ გვაქვს ეს ლექციების დრო რა ნუ შენ თუნდაც ხოიცი ხელი რო დაატოს რას უზავენ და კი ვიცი მე არ ვამბობ რომ სოხაზონა თუნდა განვიხილოთ ეს საკითხი ხო და რა მეკნათ რა გიხვეწები რა შენ ახლა მეუბნები ამ საქმის გამომძიებელთ. უდა უთხრა რომ კონკრეტულად ეს პიროვნება არის დამნაშავე და სამხილები მოიძიოს. ხო, მაგრამ რა სამხილები უნდა მოიძიოს? ანუ ტელეფონი ხო გაჭხრიკეს და ეს მიმოწერა ვერ ნახეს ამ ცენტერაზე. მოიცა. ვანის გამო ამასაც ამას ტენია? ნუ აპირებენო და. რა წესია? გაგიკვირდეს. ახო, პრინციპში. ჩემი ზოგიერთი თანამშრომელი მართლა დაუშვებლად იქცევა. და თქო რა, იქნებ ისე ვქნათ, რომ ვაფშე ვერ გაიგოს ეს ბაზარი რა. კარგი. კარგი, მოკლედ მე ვიცი როგორც უნდა ვქნათ ეს ყველაფერი. ჩიგრესი. კარგი ახლა. ეგ სიტყვა საერთოდ არ მიყვარს. კაი. ისე იმაზე რა შვები? ელვირაზე. გავიჭერე. არა მაქვს სამხილები რა. არა და დარწმუნებული ვარ, აი თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ ელვირი ბაქარს უწევს მომსახურებას, თან ხშირად. დრო ვერ უნდა გაატანათო. ავი, არც ისეთი ადგილი ყოფილა. ანა. თან ფარველები ყავთ ზევიდან, ორივეს. ორა, ავი, რა მე თალაპარაკება მინდა ალბათ ათასთან რა. ოჩი, მაგრამ ვერ მიტანს, ხო ვიცი რა, მემაბრალებს თავშვილის სიკვდილს. აცადე, აცადე. ჯერ იქნება არ გასულა საკმარისი დრო. ავი, თან გონია რომ გაიგოს რომ მე არაფერ შუაში არ ვარ და ელვირას ნაჩალიჩარია ყველაფერი, მგონი რომ გადაგულის. ხო. სიმართლე შენს მდგომარეობა შეამსუბუქებს. ბიჭო, მე კი რაღაცა მდიდარი ნაშა მეყოლება, ცოტა სამოვისუნთქებ თან სექსი რაღაცა და ტიპა მე მინდა დედა მომიტყანა. შენი სურვილი თავიდანვე მცდარი იყო. ხო, მაგრამ ხა სად ეს და სად იმათ მარაც ქნეს? აი, მაგაში გეთახმები მართალი ხარ. ხანდახან მგონია რომ ვაფშე არაფერი არ გეშლება რა. მე რა ვიცი. ვცდილობ. მაგრამ ესე ვიც პროჭები რომ ბევრად უკეთესად ცხოვრობ. აი, ეგ არის დამღუპველი ფიქრები, რომელიც უნდა მოიშორო. მე მაგაში მეხმარება ფსიქოლოგი. აი, მე საგაიფოდ ვაფშე არ ყოფილვარ. ფაგაიფოდ მომენტრო ვიყო, ანუ სუნიტო უნდა ვაკეთო რა, ან თამაში, ან ნარკატა, ან აროჩი. მსხვანელი მინდა ვერც ვერ შევ. მე მიდი ფსიქოლოგთან. ძანდენ ჯერ ვცადე. კარგი უნდა ნახო, კარგი. აი. აი ჯეკოს რომ გადაარჩენ ციხისგან და ნამდვილი დამნაშავე დაისჯება. მე მერე ცოტა ბედნიერებას იგრძნობ. სუეჩის. აუ მართლა მაგრამ ამისტურდება. კი, მეც ასე მგონია. значит დამეხმარებ. კი. კი, კი. მაგრამ იცოდე. მერჩინო რომ ეს საქმე სხვანაირად გამოძიებული. ვარ დაიწყო ეხლა, ვარ გამოდის ეს სხვანაირად და შეეცი რა. ჩაის და ლევ. მოვალ ამუ. ესე იცოდე რომ თუ რამეს დააშავ, აუცილებლად დაგიჯერ. ჩემთან ერთად ჩაისმა არ გიშველის. ბოზი შეიძლება წამი გარმეწარება ისწივებდე. ძალიან მშვიდად ხვდებით დღევანდელ დღეს. ეს ყველაფერი ჩვენი შრომის შედეგი და უფლისება. მე მეც ვერაფერს დავამატებ. შრომა რომ არ დამეკლია, ეს ვიცი. და ხმელიც რომ უყარვარ, ესეც ძალიან კარგად ვიცი და ხვდები. ვლოცულობ რომ ჩემმა მეუღლემ გაიმარჯოს. ჩემი მეუღლე ზედმეტად ნაზი და ლამაზია იმისთვის, რომ აქტიური აგიტაციით
ბრძოლით, აქტივიზმით და უბნებზე ჭიდაობით დაკავდეს. ამიტომ ის ლოცულობს. ლოცვის ძალაზე კი არ გავკადნიერდები და არჩევნების დილას არ მისაუბრებ. წარმატებები. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. ანგელოზები ვითიყავით დედა. მოკლე იყო და ემოციური. ოჩაღლელა. ისე ლოცვა კაია. გიალოსწოლიც ლოცულობს თურმე. დიალოგ მერც კი არა ცოლს რო უყურს ეგეც მიყურს. აბა. დანამდვილებით შემიძლია გითხრათ რომ გიორგი გორთამაშვილი შეძენილია ეს სენდერო. მან ჩაუყარა სასმელში ან საჭმელში. ეს შეგიძლიათ არ გადაამოწმოთ. სანდო წყაროთ გამიცი დაზუსტებით. არც ერთი არ იღებს ხმას. ტელეფონებშიც არაფერი. სავარაუდოდ ხელზე შეიძინეს. უკვე მერამდენე შემთხვევა ამ ცენტერათი მოწამლის. შეტყობა დიდი პარტიაა შემოსული ქალაქში. ხო, რაღაც საზიზღრობა. ბარბიტურატის მოქმედება აქვს, მაგრამ სინთეტიკური ნარკოტიკია, როგორც წავიკითხე. კიდე ამ ლაწირაკებს საიდან ჰქონდათ კაცმა არიცის. გონი ვაბანგზე წასვლა ღირს. დაბარება და თქმა, რომ დანამდვილებით იცით, ის არის დამნაშავე და ბრალის აღიარება მის მდგომარეობას შეამსუბუქებს. მართალი ხარ. სხვა სამხილი მაინც არ გვაქვს. მართალია ხელს რომ აფარებენ ის ძალიან ცუდია, მაგრამ ახალგაზრდების ამბავი ხო გესმით? კიდევ ერთხელ დავკითხავ ადვოკატთან ერთად. და კიდე რამინდო და მეთქვა დიდი პატივის სცემით, რა თქმა უნდა. გისმენთ? ალბათ თავის მეგობრებზე მიიტან სეჭს და ისინი არაფერ შურაში არიან. ეს მე სხვა უფრო სანდო წყაროდან ვიცი. და იქნებ მოახერხოთ და იცოდეს, რომ არც ერთ მის მეგობარს მის წინააღმდეგ ჩვენება არ მიუცია. მოდი ახალგაზრდებს შორის შესაძლო კონფლიქტი ავირიდოთ. კი, კი, აუცილებლად. დიდი მადლობა, აკაკი. კარი ეირე, ბიჭო. ოღონ ჩუმა, ჩუმა. სად მიმოდიალოს ნეტა? ნერვიულო. ეთყობა რომ ნერვიულობს. აბა რა იქნება? რაც მაგას ისხრი და ენერგია ჩაანთხლია შით. ჩავალ ცოტას დავამშვიდებ. არ გინდა გაჩერდი? არ გირჩევ. მაგას ახლა თავიზეჭკვიანი თუ დააწყალებს ვინმე და. თავიზეჭკვიანი აქაც არ ევინ არა. ხო ხალ ბატონობზია? აკეთებ ყველაფერი გადასარევად არის ბატონო ბაკარი. შემიძლია წინასწარ მოგილოცოთ. წინასწარ მილოცო არ ვარგა, მაგრამ მადლობა რომ გამაგებინეთ. ხასიათის გამოკეთებისთვისაც დიდი მადლობა. ყველგან ასე იქნება. სულ დალოცულმა და გამარჯვებულმა იარეთ ბატონო ბაქარი. გაიხარეთ. ბეჟან. მოდი. მალე. ახლა წადი სადაც ყველაზე მეტად გუჭირს რა. იცხი და ბორიტი. ჩადი ბორიტი და მაღაზიაში ხმა გავრცელე, რომ თითქმის ყველა უბნიდან მოვიდა ხმა, გაიმარჯო ბაქარმათქო. და გაღიმებული სახე ქონდეს, გახარებული იცოდე. და თუ ისეთი გახარებული სახე გექნება, რომ ყველა ყველაფერს უსიტყვოდ მიხვდეს, ხლად უკეთეს. კაი, წავალ ახლა იმაში. იცხი კი და შენც იცი რა, გამგებელთან მიხვალ და ეტყვი, რომ ბოლოს შანსი გაქვს ბაქარის გული რომ მოიგოო და თუ რაღაცა გზიდანაც დაგიგო. ხო და რანაირი დაფასება ვიცი და ასე შემდეგ, მაგას შენც იცი უჩენ. კაი ბატონო. მიდი მალე, აბა შენიც. ოთყვარი ინფორმაცია შემოგვივიდა, რომ ცენტერა სწორედ შენ გქონდა და სწორედ შენ განახორციელი იმ გოგონას მოწამლო. ამის არაღიარებას ახლა აზრი არ აქვს. ეს ვინმეს მონაყოლი კი არ არის ან ნათქვამი. დადასტურებულად ვიცით რომ ასეა. უკაცრავად, რას ნიშნავს დადასტურებულად?
იმას რომ დადასტურებულად ვიცით თუ ვისგან შეიძინა. უბრალოდ ამისათვის შენი ჩვენებაა საჭირო და გამყიდველზე თუ გაგვიყვან ჩვენ შენი ბრალის შემსუბუქებაზე ვიმსჯელებთ. არანაირ უარყოფას არ აქვს აზრი. ახლა დამატებითი კვლევების ჩატარებას ვაპირებ და არაღიარება ძალიან დაამძიმებს ამ პროცესს. ეს არის ძალიან საშიში ნივთიერება, რომელიც თავად იცით, რას იწვევს ადამიანის ორგანიზმში. ფაქტობრივად, სიკვდილისთვის გაწერე მეგობარი. მე არ მინდოდა მოკლა. მითხრეს, კარ განწყობაზე დააყენებსო. მესმის, ალბათ მოგატყუეს. ასე იციან იმათმა, რომ ეს ტავარი გაასაღონ, მაგრამ ადამიანისთვის უცხო პრეპარატის მიცემა მისი ნების საწინააღმდეგოდ მაინც დანაშაულია. ხომ გესმისეს? მითხრეს, კარ ხასიათზე დააყენებსო. უფრო თბილი გახდება. არაფერი ცუდი არ მინდოდა. ალბათ ვერ გაიაზრე რა მოყვებოდა ამას. გასაგებია. მოკლედ, ახლა ხელწერილით გაგათავისუფლებთ დამატებითი სამხელის მოძიებამდე და როგორც კი დაგირეკავთ, უნდა მოგზანდეთ. დამჭერთ. სასამართლო გადაწყვეტს სასჯელი ზომას. ვისი ჩვენებადებს საქმეში და რის საფუძველზე ასკვნით, რომ გიორგის უშუალო ბრალია გოგონა წვეულ გახდომაში? ხომ გითხარით? ოპერატიული ინფორმაციის. გოგონას სხეულში ცენტრას ლაბორატორიული კვლევის, მამამისის განცხადების და ახლა უკვე ეჭმიტანელი საღიარების საფუძველზე. გარდა როგო გარეთაც გამოხვედი. დაჯექი. ხო, ექიმა ფეხიცერინობა მირჩია. როგორ ხარ აბა მომიყევი? რა ცუდად. რას ამბობენ ექიმები? დიდი დრო დასჭირდება რეაბილიტაციას. ექიმებმა არ იციან როდის გადამივლის წენა ჩემს მეგობრებზე. ხო, ეგ ძალიან ინდივიდუალურია. რატომ არ ყრით ესეთ თანამშრომლებს სამსახურიდან? იცოლებული ვარ მეწავიდე და ესენი აღრჩებიან ისე. მაკო, ჯერ არაფერი გარკვეულა. ესე ხო ვერ გავყრე ბავშვებს. მათეს და ჩეკოს გარდა ყველა გასაგდებია. მესმის რომ გაბრაზებული ხარ. ძალიან კარგად მესმის. მე მგონი უმჯობესია რომ ერთვიანი შვებულება აიღო. მე უკვე ვესაუბრე ჩვენს უფროს და შვებულება ანაზღაურებადი იქნება. ხელფას ჩვეულებრივ აიღე. წასვლა მინდა აქედან. ამათთან ერთად ვერ ვიმუშავებ. მოდი არ იჩქარო. დადგენდეს რა მოხდა სინამდვილეში. რასაც გოგოებს უკეთებენ ხოლმე ის მოხდა, არ გაგიგიათ? არა, მაგრამ შენი მჯერა. ხო და მე გეუბნებით. ესენი გასაყრელები არიან სამსახურიდან. მაგრამ რა ხდება სინამდვილეში? მე მიწევს წასვლა. არსად არ წახვიდე. მოდი ერთი თვის შემდეგ მე და შენ დავილაპარაკო დაუცილებლად. დადები მაგჭი გამონდორჯონიკიძე. მეითმინე ჯერ. შენი წაყვანა ვერ მეითმინა მამაზე ციერმა. ხურია გოგო თუ არა, სალგიძლოს იაფსო წინასარ. ოდდა მეორე უბნის შედეგები მომიდა. გია ლოიგებს. 22 ჭირმა და აქცია მაგენი და ყველა ის ვინც ჩვენს ხმას არ გაძლევს დედა. მოიგებ აუცილებლად. ნახოთ. იგზავნიან ჩემები ოქნებს და რა ვიცი ნახოთ რა იქნება. იგი. ახლა შენ არი ფიქრო ბაბუა ჩემი დაბერდა და არაფერი ესმისო. ხდები ყველაფერს ძალიან კარგად. კარგია რომ შენ მაინც არ მაძალებ რომ ჩავუშო. გეცოდება თუ
ასეთი წესია. ხო, იცი რა გეთი წესია რა. და კიდე რომ მოკლას ვიმე. განა მოკლა უნდა და პირიქით. ეგ ისეთია რომ იგივეს აღარ გაიმეორებ, შანსი არა. შენ ხო გიშებს საკუთარი თავის მაგირა ციხეში. ეს ერთი ბოროტება. ახლა მეორე ბოროტება. არა ბაბუ. არ მიშვებს. ეგ სულ სხვა ადამიანის ბრალია. მე ერთ რაბეს გეტყვი მარტო. და შენ თვითონ გადაწყვიტე. არანაირი წესების გამო და არავის გამო არღის ციხეში წასვლა, როცა მართალი ხარ. თუ მართალი არ ხარ, пожалуйста, წადი. არ დამიჭერენ. ეგ ჩვენ ჯერ არ იცით. და შენ როგორ მოიქცეოდი ჩემ ადგილას? მე აუცილებლად დავარწმუნებდი ჩემს მეგობარს, რომ ეღიარებინა. როცა ნაშავი ხარ, ჩობია და ისაჯო. მე არ მაქვს დარწმუნების უნარი. მე მომიყვანე და მე დავარწმუნებ. არ წამოუყვება ბაბუ. დაელაპარაკე. ლაპარაკზე კარგი შედეგი არაფერს აქვს. და მაშინ შეიძლება არ გიყოს ლაპარაკი. მე დავიღალე. მე ვიაშერ მაგერ 1988-ში რომ გამიცხადა. აწი მე შენ აღარ მოგისმენო იმ შედეგ. პირდად დაასრულებს თავის სიტყვას. ჯემალ, გამაგებინე, რას ეუბნები, რას ისროლებ ზელაპარაკები ბავშვს. ხო გითხარი და გოცადე მეთქი უთხარი და დაგოცადა მეტი არა ჩიკი. ბიჭო გამოუჩერგი ეს ესოში. რა ხდება? მოდი მოდი მალე შეგეძოდები. ა? კაი, კაი, მოდი ვარ. დაიცა. ჩაი ყობებ. უნდა გავიდე მე. ფაბუ, მადლობა. გასასვლელი ვარ, წავედი. გოდო. შენ ერთი ლუკმა მაინც გეჭამობ. ხედავ, ერთი ლუკმა არ გაუსიჯია. შეერი წავიდა ბავშვი, შეერი გეჭი. რა დროს ლუკმა თუხალი ხარ, ვერ ხედავ. რატო შეა ბავშვი? არ მესმოდა, რაც დაპარაკობდი თუ არ გამიგონა მერა. ჩიქა უნდა მიგედო კედელზე, ჩიქა. აი შენ ხარ ჩიქი და კარგად დავარ. ვაი მე თავია მანდ ხმებს რა დავშვი. რა ენერგიის გარეშე ბიტკოინების მასობრივი მოკვლა. კაროჩა ყველაფერი გაიგეს რა. როგორ არ ვიცი. მომა ერთხელ. რაღაც ოპერატიული ინფორმაციაო, ისაო, ესაო. აზრზე არა ვარ რა. ექსპერტიზა ჩავატარეთ და უეჭველი შენ ხარ. ხელწერილი დამეწერინეს და როცა დაგიპარებ, უნდა მოხვიდე. ბიჭო, ჩვენ მართლა არაფერი არ გვითქვამს. რა მნიშვნელობა აქვს? ჩაბოზებული თემაა, ხო? და რა ლარდ გაიგეს? აზრზე არა ვარ. ბარიგაზე გავიდნენ და ამ ბარიგაზე ეხა ჩვენების მიცემას მთხოვ. მე არ შევეცი ბარიგას, მიეცი ჩვენებს. ბიჭო, დედა ჩემი მოკვდება უჩემოდ, ხო? დაელაპარაკე მაკოს. არა, რა მაკოს გაგიჟდი? რავი, ჩვენ ვთხოვთ აზრი არა აქვს. მე ვთხოვე უკვე და შენ რომ უხადო ბოდიში, რავი, იქნებ გაპატიოს, არა? ხო, თან შენ ისე დაელაპარაკები, რომ აქეთ დასაწყენებელი გაუხდები. ბაზარი კი ის. აჰა, არა, შანსი არა. პირიქით, ეგ არის შანსი. აღარ იჩილებს და მოვიფიქრებთ რამეს რა. ბიჭო, ამ ცენტერად ხალხი იბრიდებაო, ხო? დედას გებიცები თუ მცოდნოდა. იასნია, რომ არ იცოდი. მაგას ვიტყვი ჩვენც, რომ არ ვიცოდი და ჩვენს დავლიეთ რა. და როგ ცოდნოდა, რომ ცუდი იყო, არ დავლევდით. მართლა იტყვი? კი, უეჭველი თან. ხო, იასნა. ну короче а да макосно დაელაპარაკო უეჭველი ყველაზე მაგარი იქნება ეგ შეფ დავაწინებ. დადით. კაი სიზამძავიან. ეს მე ლაგადით. ვათი დაიწყო რა. აბა. და ფოტია ყველი. ძაო? დედა, მართლა ფოტიეს ხმა? გონი, ხო? დედა შეშ მოგონო. შენი დედა. აბირება, მერე.
Ver tam bir rakam. Telefonze. Kaçır şunu bak Erşen. Teta kavuş şu kaçır. Nunuka! Bakari! Bakari! Beyge, Bakari, beyge! Ben aşmış videodam o vesro! Telefonşi de çar videodat kma! Aşşor mustahati kmit zagok, ya da ne bir yer içe video! Mustahat etsin o, ne bir yer? Deda, sustat hiç ya var mı içi? Hatta sustat masa gelin! Beyge! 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 Deda, rapiga me kardat! Deda, erti! Deda, deda, deda! Kavam var, siyah var. Uy! Ver tam boyu gelen baktı. Polisim kambo idik yiyor sen boyu da giyomuz ağıyor. Martla. Ha uysa kambi harda ha uysa kambi kiyo. Zarakte bay. Ha uytan mesode bara deyda sunuz. Şeyin tavi erge sode bay ha. Ha umak olsun da dayla para. Kozda iman sapat yiyor. Sıraya kadar çek ama savali. Ha uğrağı ha gogus tuz esere dayla para gibi yapat yiyor. Ha uğrağı magar ya huar gata. Sen o şöyle. Mankanın bir çok. Oh.